საღამომშვიდობის საპირდაპირ ეთერში საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა სტუდიაში ლაშა უდიშელიძე მუშაობს. Კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მერობის კანდიდატი ლეონიძის ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა დავით ჯიქია დასახლებაში არსებული პრობლემები დაინტერესდა და მოსახლეობას ინფორმაცია იმ პრიორიტეტული სამუშაოების შესახებ მიაწოდა რომლის განხორციელებასაც გამარჯვების შემთხვევაში გეგმავს. Შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბიძინა გუჯაბიძე და ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი მარლენ ლაბაძე დაესწრნენ. Კოალიციის წარმომადგენლები მოსახლეობას 12 ივლისის თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობის მნიშვნელობაზეც ესაუბრნენ. Pe o săptămână trebuie să poți să o bari zogadat, să o bari cu imazerom. Thormeci au ținut la tunda bude nărcinut, dar chiar da uciron. Thavis candidat, este să câte mai ori să câte cu aragat să minimalul probleme de tunda cei buncare tânda ca ușel da. Ca nu marte rom, ce nu ți-o detest probleme zogadat, calac și arse bude da. Ce ai mereu bise perioci, fidas sale buncare se crește cu lebat, da de buni da, buncare bisemu da, da de bata. Moșa chleu bazecne da, mo kit de buni brod. Omel corpus a surbule cne da, buncare is garit gamotan. Camu o ceolibă buncare garit, anu sau bari are imazerom, nebismie, să câte și tânde bă. Მოსახლეობას და ამის შემდგომ მოხდება მათი გადაწყვეტა. Მაქსიმალური ყურადღება მიექცევა თითეული მოსახლის ინტერესს და მათ ინტერესის გატარებით მოხდება გადაწყვეტილების მიღება. შესაბამისად, ანუ მაჟორიტარი ამ ოლქში საკმაოდ აქტიური ადამიანი არის. Მე ვფიქრობ, 10-ვე მაჟორიტარი საკმაოდ აქტიური არის ზოგადად ქალაქში და მაქსიმალური ყურადღება დაეთმობა თითეულ უბანს, თითეულ ეზოს. Ბატონ დავითი, გამოცდილი კადრია უკვე ისლებს განმავლობაში მუშაობდა მერეში, თუმცა ნაციონალური მოძრაობა და მისი წარმომადგენლობა ხელს უშლიდა იმ საქმეებს გაკეთებაში, რომელსაც ახლა კიდევ წინვალედ გაართმევს თავის მე დარწმუნებული ვარ ამაში და ამით თავდება ეტაპი, ანუ საბოლოოდ ესმება წერტილი კოჰაბიტაციას, აღარ დაგჭირდება ხვეწნა საგრებულოს შემადგენლობასთან, ნაციონალებთან, რომ ახლა ამ საკითხის გადაწყვეტაში ხმა მოგვეცი, იმიტომ რომ ქალაქ ჭირდება. Ეხლა როგორ ქართული ოცნება გადაწყვეტს იმას, რაც რუსთაველებს ჭირდება და ასე რომ ეს ეტაპი გასავლელია და მოუწოდებ ყველა რუსთაველს, რომ მან აქტიურად მიიღოს ამარჩევნებში მონაწილეობა და ბატონ დავითს დაუჭიროს მხარი. მე საუბრეთ პრობლემებზე და გვაქვს იმედი რა, უნდა მიჩეთ ხმა უცილებლად მივალ არჩევნებზე. Რუსთავში მოცურავეებს შორის ყოველწლიური საზაფხულო ჩემპიონატი გაიმართა სპორტსმენებს შორის შეჯიბრებას კოალიციის მერობის კანდიდატი დავით ჯიქია დაესწრო მან რუსთაველ მოცურავეებს წარმატება უსურვა და მათ მხარდაჭერას მომავალშიც დაპირდა. Შეხვედრას მერობის კანდიდატთან ერთად კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატები დაესწრნენ. Შიდა ჩემპიონატზე გამარჯვებულები ხუთ სხვადასხვა კატეგორიაში მოცურავეებს შორის გამოვლინდნენ. თემის დეტალებს ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Rustavi sportul complex tolia și moțura web șori sa zapulă campionat igai marta. Sportul honiție bas coaliția cartului oț nebis rustavi smerobis candidati da estro. Tavici chiam și egibre bistat le bam de sportsmenep scamar joba pira de dusurua. Tavici chiam at pharda cerea momoval și sa gutcoada agniș narom calakis can uitarebis procesi. Schoada schoas perost armamat genlebis tu ischel și troba misigundis mușa obis ertertertii umnișnelovane si prioritetia. Merobis candidat tanertat coaliț leuși de campionate coaliția cartului oț nebis majoritari deputati sa turo complexist direct. Ori Marlen Labaze და კოალიციის წევრები იმყოფებოდნენ. Დღეს იმართება რუსთავში ზაფხულის ტურნირი, საკმაოდ კარგი ღონისძიება იქიდან გამომდინარე, რომ ამ ტურნირის შემდეგ ეს ბავშვები ემზადებიან ჩემპიონატისთვის, მათ შორის საერთაშორისო ტურნირისთვის. Თითეული მსგავსი დახმარება ქალაქიდან ზოგადად კარგია იქიდან გამომდინარე, რომ მათი წარმატება ეს არის ქალაქის წარმატება და ჩვენი ქვეყნის წარმატება. ასევე წარმატებას ვუსურებ ყველა მათგანს. Მე ვჯერა, რომ ისინი მაქსიმუმს შეძლებენ თავისი შესაძლებლობის. დანარჩენი რაც შეეხება ქალაქს, ჩვენი კომპეტენციის ფაქტებში აუცილებლად, რაც საშუალება იქნება ქალაქს აუცილებლად დაეხმარა. დღეს მართლაც ბედნიერი ვარ, რომ ქალაქის მერობის კანდიდატი მოვიდა ჩვენთან და ჩვენი აი ეს მიღწევები გაიზიარა. Da, გაიზარებს ალბათ ჩემს აზრით, რადგან მოვიდა და დაინტერესდა, გაიზარებს ხვალისთვისაც, მართლაც მიღწევა შევთვლით. Იმიტომ რომ ერთი ყავდა უკვე აკაკი ვაშაკიძე გაგზავნილი ჩვენ ჰოლანდიის ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე საქართველოს სახელით, რომელმაც საპრიზო ადგილი დაიკავა, ათეულში შევიდა, ფინალური გაცურვა ჩაატარა. Მე ვფიქრობ, რომ ეს საქართველოსთვის ძალიან დიდია და მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი. Თბილისში მოიხსენებათ, რომ ტარდება 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადა, სადაც ჩვენ გვყავს ნაკრებისთვის ნომერ პირველი კანდიდატი რუსკა გოგინაშვილი. Და ვფიქრობ, რომ რუსკამ უნდა დაიკავოს საპრიზო ადგილი.
Zapholis championatchi monatsileoba 6-dan 15 tslamde asakis 80-amde sportsmenma miigo. Mat shori saprizo adgilis mplobelebi kompleksuri tavisupali qaidit, delfinit, gulagma da brasi sakheobebshi motsuraveb shoris gamovlinden. Chatarda satsurao austoliashi zapholis shida championati qovel tsels vatarebt chven aset turnirebs. 80-amde monatsile igebda monatsileobas 4 kategoriashi იყო შეჯიბრი პლუს კომპლექსურ გაცურვაში ბავშვები კარგად იყვნენ მომზადებულები კმაყოფილები ვარ შედეგებით ყავდა საკმაოდ ძლიერი კონკურენტები ვემზადები 2015-ის ოლიმპიადისთვის როგორც ისეთ ბავშვთა ოლიმპიადა და საკმაოდ ძნელი დაკვირთვით ვემზადებით ამ ჩემპიონატისთვის და რა ვიცი ჯერჯერობით პირველი ლიდერი ვარ ამ სიაში Rustavi sportul complexi Tolia schoada schoasa xeobashi moturaveta shori și de campionat stilis gan malobashi orger. Zamtriza da zapholi sezon zemas pintlops. Rustavi Americi șerte buli state bizdamo cu de blubiz dreag nișnes. Honis zebashi monatsiloba schoada schoas feros armo mad genel ma rustavele ma miigres. Mat sakartolo sada America shori sarse buli urtierto be bishe sahebim jeles. Shekhodris parglepshi auditoris cina și mohsene bit metormete scoli samu kalako ganatle bis klubis armo mad geneli tsarsga. Honis zeba demokrate uli chartulo bis centris organize bit gaimarta. Twin Centre Arsebobs, Americali Halchis, Dahmareba, Romgamuzo, Sakartvelos, Aim, Dahmarebis Harze. Twins Gadot, Petet Kushini, Rodzalian, Didit, Americis Twis, Otri, Iulisimo Gersenebat, Americis, Damog, Deblobis, Triade, Twins, Aitavisebulat, Gadot, Petet, Patevi, Mivagot, Americali Halchsta, Ognișnut. Mati dre. Vremândele și fătrea zalea na opiri gamutga, radgan ce mi-ți armă matke lubit, ce mi-ți colis mă stau în gata prezentația, am legă și ertă bici date bici da mă câte blubiți dre stand dacă au și lebit, vreau zgar cu olu video acolo, jiți mă uit anet, de care mărti să acumă ți-a interesă discusia. Adgilobrivi tuit martuelobis arcevnebis meore turistuis Rustavis orsa arcevno uban sazvari sheetsvala ertiani erovnuli gamoctebis mimdinareobis gamo meotxe sajaro skolashi gantavsebuli 59 da 59 ubnebis sva misamartze gadavlen 59 ubani meotxe musikaluri shenobashi kholo 59 ubani ki Tbilisis ekonomikis universitetis shenobashi gantavsteba Informații s-a hotărât mi-am imaginat că doar ușa la mămăs cevos. Meure turistui s-a zburbi anu obnis s-a zburbi și ițuala. Iknă cam din era ori ubani condam meotre s-a jaros colaje. Am agremat că n-ari se runuli camut de bide zust a tormeci dar de ba masalot a s-a certificire bis camut de bide. Iknă cam din era gada vitane teori s-a arce anu ubani romelți meotre s-a jaros colaje de bare obdea. Ormuzamet s-a arce anu ubani gantaus de ba meotre s-a musicos colaje. Холом. Ормузамиате саджаро убани гантавсдеба Тбилис економикис университетис шенобаши. Вагзелебт гамошвебас. Руставис сакалако сасамртлоши имитиребули сасамртло процеси гаимарта проектчи ромелиц районული прокуратурис эгидит ганхорцелда Руставис ყველა саджаро школис მოსწავლეები იყვნენ ჩართული სასამართლო პროცესზე ბავშვებმა პროკურორის მსჯავრდებულის და ნაფიც მსაჯულების როლი მოერგეს Руставис районული прокуратурис პროკურორის ბეკა ხუნაშვილის განცხადებით აღნიშნული სასამართლო პროცესი ბავშვებში ინტელექტუალური ცოდნის გაღრმავებას შეუწყობს ხელს Rustavis raionul procuratoris organizavit ca imarta imitirebuli sasamartlo procesi, romelšits monatsileoba miigres Rustavis saģero skolis mosavleebma, tsarchinebulma mosavleebma, mat moirges prokuroris, advokatis, napits msaģulebis rolebi. Sakmaud tsarmatebuli proektia, me uvpikrob, rats momoalšits gagrdzeldeba, nu shesabamisi verdiktit damtavrda es qovelive, imitirebuli sasamartlo procesi da Rustavis raionul procuratura მომავალშიც შეუწყობს ხელს ყოველთვის ამ ინტელექტუალური პოტენციალის, რაც რეალურად მომავალ თაობაში არსებობს, ამ პოტენციალისთვის სათანადო კალაპოტის, სათანადო გზის მიცემას. Cardamnis municipalitetis sopel Lela Shkhashi infrastrukturuli proiectebis parglebshi ritualebis darbazis mshenebloba mimdinareobs. Mshenebloba 2013 cels daiqo ametabze ki ritualebis darbazis ketilmoqobis meore etapi sruldeba. Shenobas 160000 laris ghirebulebis parglebshi tenderši gamarjvebuli kompaniya Dioknisi ashenebs. Mravalfunktsiuri darbazi 500 katsia gatruli da misi mshenebloba mimdinare tslis agvistos tveshi dasruldeba. Sruldeba mshenebobis meore etapi.
Razis că am opilit o dahlovită samuția tasi, chatar de electronul tenderi, cam o linda, cam o jubilă firma de ucnisi, romelița strulips, și da stagare samușa webs, are multe samușa webs, asta e Ezus, poți să-i ghebas. Da, augustus tu ești cu da strulibul lui Kneba, niște un lice neba. Ramodeni mi-e talița de ea, uite, haudi, ce am dar mai să ai teba. Într-o vară, pisa și-o barconda, ca să o halfi cu horul, ta ramodeni mu saha. Câte vară, și-o hada, sope, zam și-o neb, sope. Da, guhaia, rat, ma unda. Cooperativa Bisaerta Shoriso Dresdan dakavshirebit soplis meurneobis saministros sasoplo sameurneo kooperativebis ganvitarebis saagentos organizebit sazaimo ghonizdeba gaimarta. Ghonizdebaze sakartvelos mashtabit daregistrirebul 100 subyekts sasoplo sameurneo kooperativis statusis damadasturebuli motsmobebi sazaimo vitarebashi gadaetsat. Sakartvelos premier-ministrma tavis gamosvlashi quradgeba gaamakhvila im politikur da ekonomikur gamotsoebze romlis tsinashet sakartvelo evrokavshirtan asotsirebis shetakhmebaze khelmo წერის შემდეგ დადგა. Როგორც პრემიერმა აღნიშნა, ამ გამოწვევის მნიშვნელოვანი წილი აგრარულ სექტორზე მოდის. Მე დღეს აქ ვნახე ძალიან ბევრი კოოპერატივის შემქმნელი და დამფუძნებელი ფერმერი და მე მინდა გთხოვოთ რომ აი სწორედ იმისაც რომ ცნობიერება ამაღლოთ და მოსახლეობას გავაგებინოთ თუ რას გულისხმობს კოოპერატივი და ასე ვთქვათ რა სარგებელი შეიძლება რომ ამ კოოპერატივების შექმნისგან ჩვენ მივიღოთ ჩვენ ვინაიდან ეს საქართველოს ეხება და ეს არ ეხება მხოლოდ ერთ კონკრეტულ კოოპერატივს. ამიტომ გთხოვთ რომ ეს ცნობიერების ამ ცნობის ამაღლებაში თქვენს მიიღოთ მონაწილეობა და სწორედ ამ ფერმერების წარმატებული ისტორიები გააშუქოთ და მოსახლეობას მიაწოდოთ ინფორმაცია, მიიტანოთ მოსახლეობამდე თუ რას გულისხმობს კოოპერატივები. Ქრონიკა უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება. Მდგომარეობა კვლავ უკიდურესად დაძაბული რჩება უკრაინაში სლავიანსკელმა ტერორისტებმა ალყა შემორტყმულ კრამატორსკში მოახერხეს შეღწევა. ქალაქში უკვე შევიდა არმია, თვითმხილველები აცხადებენ, რომ ქალაქის ცენტრისკენ მიმავალი ტანკები დაინახეს. ტერორისტები თავს დაესხნენ საპატრულო მანქანასაც, მოკლულია რამდენიმე სამართალდამცველი. Შეტაკებები გრძელდება იერუსალიმში, ქალაქში გასულ ღამეს კვლავ დაპირისპირება მოხდა პალესტინელ და ებრაელ მოსახლეობას შორის. Შეტაკება იერუსალიმის შესასვლელთან მოწყობილ გამშვებ პუნქტზე მოხდა. Არეულობის ახალი ტალღა რამდენიმე დღის წინ იერუსალიმში პალესტინელი მოზარდის მკვლელობამ გამოიწვია. ნახოთ როგორ ამინცვა არაუდობენ სინოპტიკოსები ქვემო ქართლის რეგიონში. Salca drisit plus 86, gamit plus 15. Tetri caro drisit plus 87, gamit plus 15. Tmanisi drisit plus 86, gamit plus 15. Polnici drisit plus 88, gamit plus 18 gradus. Varneuci drisit plus 82, gamit plus 81. Tbilisi drisit plus 82, gamit plus 81. Kardaban drisit plus 83, gamit plus 20. Čvenskalakšiki drisit plus 83, gamit plus 20 gradus. Ca și atunci, sulesi cu mama, valșe, cu dram de gem și dobebit.